მოგესალმებით, გადაწყვეტთ დღეს დამეწყო ახალი კარიერა, ეს იქნება მენეჯერის კარიერა, ძალიან ბევრი მწერდით და ბევრი მოთხოვნა იყო, გადაწყვეტა რომ გადამეღო, ვიქნებით მწვრთნელი, ანუ ჩვენი გუნდი გვეყოლება, რა თქმა უნდა ავიჩო რამე ძალიან ისეთ გუნდს, მოდი ავიღოთ ეს განახლება, განვავიწოთ ახალი განახლება. ვიქნებით რამე ისეთი გუნდი, ავიღებ მაგალითად ინგლისიდან, ინგლისის ბოლო ლიგიდან გუნდს და ავიყვანთ ბოლოში. ნახოთ როგორ იქნება თქვენი გამოხმაურება, როგორ მოგეწონებათ, როგორ ბევრ ნახვას ააგროვებს, ბევრ ლაიქებს, მაგის მიხედვით გაგრძელდება სერიები, რა თქმა უნდა. მოდი, რა თქმა უნდა, მენეჯერი მივცეთ. მწვრთნელის კარიერა მე ჩვენთვის უფრო საინტერესოა. მოდი ავირჩიოთ სტანდარტულად აი ეს ტიპი. Da, ratkomunda, ich hoffe, ich habe es geschafft, Guars, Schützli, Ragazze, oder Downs, Gossip, Chimtaus, da, ich glaube, da gibt es David. Noch einmal, ich habe es geschafft, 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 ich გამოვიდა FIFA 20, მაგრამ დამიჯერეთ უფრო მეც ველოდი, ეხა რაც არის სახის შეცვლა როგორც შეგვიძლია, უფრო მეც ველოდი, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ კაი იყოს არა უშავს. აჰა. რა მე აი ესეთი ავიღოთ. კონიგარი, დაბალი ლიგისთვის გვიხდება თმა, ვერ შეცვალი კიდე უფრო მინდოდა შეცვლა ფერი, მაგრამ არ არის ბევრი რაღაც დამატებული, ანუ უფრო მეც ველოდი, მაგრამ არა უშავს. კაი, რაც ვართ ეგა ვართ. Ai, se ti Adamiani guard, snahet. Mara, tu plebi aruhte, bahom gonieha. Amam boss. Muisa. Mara, tu plebi zani seja. Amazmanze. Potase bik, ne bazanu agari. Ai, se ti. Chole brevi, vapsh. Tu es ti. Sportoli. Hoai, sportoli, potase bik, ai. Muisa. Gidera winda. Hom gonieha. Da was ich wollte, das auch nicht. Kauft ihr wollt? Radkmann da wie gibt Englisches, zahn ist das Gunst, ein Ariak. Es mehrere Liga, Championshipi, Liga Championshipi dann auch ich wollt. Rame Gundi da, modi ich aus Championshipi zieht hier ich ha. Na achali, ja mein ich da modi mehrere Liga dann auch ich wollt wenn mir. Schon da rebit achali auch pro Zewita. Rame ist das Gunst auch ich hab ich ha nachot. Моди ай скунди авигот лого ძალიან მომეწონა თან ბიუჯეტიც ნორმალური აქვს რა თქმა უნდა ეს ძალიან ცოტაა და საერთოდ ძალიან ცოტა რაღაცა აქვს როცა ასეთ დაბალ ლიგაში იღებ გუნდს გუნდი დაარსდა 1940 წელს Salford City რა ვიცი გუნდი ცუდი არ არის ნაღდათ მოდი ავიღოთ ფორმებიც კაი აქვს ეს ასეთ უსმო წონს რა თქმა უნდა აქ დიდად არაფერს არ შეცვლი იყოს ლეგენდარი თუ რამე ავწევთ კიდე თუ ძალიან ნადვილი იქნება მაგრამ დამიჯერეთ საერთოდ არ გონია რომ რამე იქნება ნადვილი სტადიონი ხო სტადიონი იყოს Town Park-ი რა თქმა უნდა იყოს ევროპის ჩემპიონატები თუ მივედით იქამდე და მგონი ეგ არის ხო მგონი რაღაც აქვს შესაძლებელი არც არაფერი ავიღოთ ყველაფერი ესე როგორც არის და წავიდა აი ესეთი წარწერა აქვს რომ გუნჩი დანიშნეს საერთოდ უცნობი წურთნელი კაცშულმა რო არის ესეთი თანახმა ვარ თანახმა ვარ და ავიდეთ მოდი ნენა დავიწყოთ და რა შეიძლება მაგლამ აქ კიდე სიახლეა რომ ატლეტიკოდან გადავიდა ინტერში გოდინი ეს გახსოვს ზაფხულში იყო და ზაფხულის სეზონია ეხა იქ ეგრე იწყება Salford City ვანახოთ ეს გრიზმანი ბარსონის კასაგებია და რა თქმა უნდა გჭირდება ძალიან ისეთი ფეგურთალები ნუ ეს დავასეიოთ მოდი კარიერა უბრალოდ ერქვას ძალიან დაბალი დონის ფეგურთალები გვეყოლება თავიდან და დარწმუნებული ვარ კიდე კაი ხანი თუ ვინმე ქართველი ვნახე კეცბაიასავით რა თქმა უნდა ყოველს მოვიყვან მაგრამ ასევე ხა რა თქმა უნდა თანხმდებით პრისეზონიც რა თქმა უნდა გვინდა იმიტომ რომ ისეთი ამბავია ფული გჭირდება ძალიან სადაც ყველაზე მეტი გამოგვიო. აი ეს გამოგვიო ყველაზე მეტი იტალიაშია, European International Cup-ი, 1.400.000-ამდე გამოგდის. რა თქმა უნდა, დაუთანხმდეთ. და ნახოთ აბა როგორი გუნდი გვყავს, რა ხდება საერთოდ ჩვენს თავს, რა მოთხოვნა აქვს კლუბს ჩვენდამი, ტრანსფერები გასაგებია, ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან ცოტა, სკაუტიც დაგჭირდება. Ვაკდა, იცით ალბათ, დაამატეს ახალ FIFA-ში
გელაპარაკებიან მუდმივად ფეხბურთელები რასურთ და გვაქვს ესეთი რაღაც რომ უნდა გავიდეთ ინგლისის ფაკაპში 20 ნუ ეს არის თავიდანვე დასაწყისი ანუ არ გუჭირდება მგონია კიდე რა არის და სახში უნდა კონდეს ძალიან კაი სერია მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცაა ანუ რამდენიმე თამაში უნდა მოიგო ზედა სახში მოკლედ ნახოთ მოდი ჩვენი იყოს 47000. მაგრამ იყოს მოდი კაი სკაუტი ავიყვანოთ, იმიტომ რომ აუცილებლად დაგჭირდება ახლა. საქართველოს შეგძებნა არ გამოგვივა, იმიტომ რომ არაა დამონტებული.
მოთხრა პრომისით. იყოს აი ეს. ნახრა ხდება რომ შეცვლა შემილია. ამ ზე რო არ იყოს დიდად. ა, შვენიერია, არ არის მზე. წავიდა. აბა ნახოთ. ეს ვარჯიში უცებ არაფერი არა დამიჯერეთ. საფულციტისი დაუბრუნოთ დიდი დიდება ჩვენ გუნდს, ჩვენი რუნი აგერ. ნუ წავიდა. რა თქმა უნდა თუ ადვილი იქნება მოუმატებ, მაგრამ საერთოდ არ მგონია რომ რამე გამიადვილდეს ეხა იქ. 64-იანი ფეხბურთელებით რეიტინგი ვისაც 64 აქვს, მაგრამ ვეცადოთ. საინტერესო მომენტებს ალბათ ამოვჭრი ხოლმე. როგორ გირჩევნიათ ალბათ საინტერესო მომენტები ამოვჭრა თუ თლიანი მატჩები დავდო, სავარაუდოდ საინტერესო მომენტები ამოვჭრა, ხო? დააკომენტარეთ აუცილებლად. და თქვენზეა დამოკიდებული რამდენი სერია იქნება საერთოდ, შეიძლება ჩემპიონთა ლიგამდე მივიდეთ და ნახევარფინალიდან ფინალი მოვიგოთ იქ ვაფშე. ну, მოკლედ, ყველაფერი არის თქვენზე დამოკიდებული. დააკომენტარეთ, დაალაიქეთ და შეიძლება ძალიან ბევრი სერია გამოვიდეს. ჩვენი კარიერის. მოდი გადავიდეთ თამაშზე, ნახეთ არაფერი ისეთი. რატო ვაკეთებ სუერდაგიო ფინც, იმიტომ რომ ვიგ ფუტი ამათ აქვთ 2 ან 1. და მაგიტო გვჭირდება რომ ელემენტარული ფინტები აკეთო. აი მაგიტო. თამაშგარე იყო ამასობაში. აა ჩვენი შეტევა ნახოთ. ნახე რა პასი დავდეთ. არა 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 დარტყმის დრო იყო. გვიტევენ ხო ნახოთ ჩვენი დაცვა. როგორ იქნება? შვენიერი ჩაჭრა. ავიდი ჩეტებაზე, მაგრამ არ გამოვიდა, არ გამოვიდა უკან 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 უკან. დარტყამს არა პასი მისცა შვენიერი, ჩავჭერით. წავედი ჩეტებაზე. ელიოტი წამო, რუნი. არა ბიჭო რა. ну, ეხა მაინც პირველი ესე თამაშია ჩვენი ოფიციალური გუნდს ეხა ვიცნობთ, ასე რომ იმედია ფანები არ იქნებიან. ძალიან კრიტიკულად განწყობილები. ну, ნენელა მოიყვანთ кайფ ფეხბურთელებსაც, აღვზდით, რა ვიყიდით. და ნახოთ რა მოკლთ. როგორ გამოვა. ეს ტურნირის მოგებაც არ გვაწყენდა, იმიტომ რომ საპრიზო ფონდი ძალიან დიდია. ну, თუ მოგება რა, ნახევარფინალი ან ფინალი მაინც, იმიტომ რომ ფული ძალიან გვინდა და გჭირდება ხა სკაუტში მარტო იმდენი დავხარჯეთ. ნიერი. ჩვენი შეტევა ნახოთ. ჯარიმა, ჯარიმა, რა საკეთ. აჰო. დარტყმა რა თქმა უნდა არ ღირს. მაგრამ გათამაშება ესეთიც არ გერს ხოლმე. ოპა. кайე ჩვენი პრესინგმა იმუშავა, მაგრამ ელიოტი არ გამოდგა ისეთი მაგარი ფიზიკურად. არა, არა, სტრაიკერი გჭირდება აუცილებლად. ელიო, ან ელიოტი უნდა ვარჩიო ძალიან მაგრად, არ ვიცი, რომელიმე უნდა ვქნათ, იმიტომ რომ ძალიან მოუქნელია და ნელია. ისე ჩვენი შეტევა მოკლედ უტევთ ძალიან, ვამწიფებთ, არ ვიცი რას. მომენტს ალბათ ისეც სახიფათოს ჯერ. ვინ თუ გამიხსნება кайია. მოკლედ არაფერი, მეორე ტაიმში შევაცხოვოთ, ვინ ახლები უნდა შემოიყვანო, ნახოთ ისინი როგორები არიან. სკამზე ვინ სკვიზის. ალბათ დაცვა ხა ცუდი არა, დაცვაზე სულ ვერაფერს ვერ ეტყვი. ვეცდები მაქსიმალურად ბევრი თამაში გამოვიდეს ხოლმე ვიდეოში, იყოს 4-5 თამაში, რა თქმა უნდა სამაჭრელი საინტერესო მომენტებით და მე უკვე როცა დერბებიან, ძალიან მაგარი გუნდები იქნებიან, ძალიან მაგარი თამაში იქნება, რა თქმა უნდა იმათ და ალბათ მთელ თამაშს ჩავწერ უკვე. არ გამოდის ფიტები თამაში ამათთან. პასებზე უნდა ვითამაშო ალბათ უფრო.
ამოიტანე. ვახ. Ну, ара უშავს. ჩემს ქულა რო ავიღოთ ეხა აქ. ცუდი არ იქნება. თავი ჯგუფიდან გავიდეს ჯერ. ელიოტ, მიდი. ოპა, მიდი. ფიჭურანელია. მაგრამ არა უშავს. არა უშავს. რატო ვიჩქარე ჯერ დარტყმა მე, მაგრამ აი ეს დარტყმა კიდე რა იყო. არა უშავს, მომენტი ქონდა. ტაიმის მიწურულს. იმედია ეს არ იქნება, რომ ვიბრძოლოთ, მაგრამ წავაგეთო. მისა გო! აი ეგრე ელიოტი. რა თქვით ელიოტზე? სამი ქულა უნდა მოვიტანოთ პირველივე მატჩი, პირველი გამარჯვება უნდა დაიდოს. რუნი შვენიერ თამაშში ჩვენა კაპიტანმა და ერთი შეხებით დარტყმა შვენიერი გოლი სალფორდ სიტი დაწინაურდა. ძალიან კაი, ძალიან კაი. მოდი ნახოთ ცვლილებებზე ვინ შეიძლება გამოიყვანოთ. ვინ იყოს ის საინტერესო? ჯერვისი, მოდი ნახოთ როგორი კაცია და ჰანტერსაც გამოიყვან ალბათ. ესე და ტომასაც მოდი ნახოთ ელიოტის მაგერად კი გაიტანა მურთი, მაგრამ ძალიან მაინტერესებს როგორია. ო, მცველი ყო ლიგა 77-იანი და მე კიდე არ ვთამაშებ. დავაყენოთ. ნახოთ, აბა ეს გუნდი როგორ გავა სტადიონზე. ო, ნახოთ. ჩვენი შეტევა. ჰანტერი. ცუდი ტიპი არ არის. როგორც ბურთი რომ მიიღო, სასიამოვნო იყო ძალიან, მაგრამ დავკარგეთ, პასი იყო ძალიან ცუდი და აუ, ამათი შეტევა გაიუკან გადაიტანა. ჩვენი შეტევა ისო ნახოთ. ჯერვისი ახლა შემოსული. შევიგდეთ. არა, უნდა გაესწორებინა, რა, არ გამომივიდა გასწორება, სარწმუნოდ. და იქვე შვენიერი პრესინგა იმუშავა. ბურთი ჩვენია, ხო ჩვენია? კი ჩვენია. მას კონდე ხაიმ გადავდგა ის იქნება. რუნი, აუ ბიჭო, ეს არის ჩვენი კაპიტანი, ჩვენი მაგარი კაცი. ვინ გამიხსნება? თუ რა ხნა ეხა? ვახ. ცოტა მოკლა დარტყმამდე. აკვე ბიჭები პრესინგზე. არ გამოვიდა. წავიდა კიდე ერთი შეტევა ჩვენი. გამიშალე. შვენიერი პასი. ჯერვისი. ვის მიცეთ აღარ ვიცი, დავყარეთ ბურთი. ოპა, წავიდა ჩვენი შეტევა. რუნი, დატოვე. კაი ბიჭი ხარ. აიგრე. ახლა შემოსული ტომასია, ხო ეს გონი? შვენიერი. გოლი გამოვიდა 2-0 და უკვე სამი ქულისთვის ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდგა. წინ ნახეთ. შვენიერი პასი ისევ რუნისგან. და შვენიერი დარტყმა. 2-0. ტომას ასანტე. ოპა. უყურადღებოდ დაცვაში ძალიან მოვეშვით და შეგვიგდო. 2-1 თავური დარტყმით თან. შვენიერი ბურთი გამოვიდა არადაც დაახლოებით 119 მეტრიდან. ოკეი. ბოლომდე უნდა მივიყვანოთ ახლა ეს თამაში. გავაგოროთ ცოტა. ოპა, შეტევა. თავი უნდა დავიცვათ. სამი ქულა უნდა ავიღოთ ახლა აუცილებლად. შვენიერი. ჯერვის ცენტრში. კაი ბიჭი ხარ. ისევ
რუნის ისევ მშვენიერია. Ара, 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 ара. Ცოტა ნამაკლდა, ერთი პასიც იყო საჭირო. Ამასობაში 82 წუთია. Და როგორ მინდა გავძლოთ. Ჯერვისი ძალიან კარგად მეხმარება დაცვაშიც და ნუ თავდასხმაში თავისთავად. Кай бичия. Так, вот этот урти. 84 წუთი. Ещё Джервис, мам, вот. Я хом гдели пасები, ასე თუ ისე არ ღირს. Ам этапზე майнц. Гадарчит, гадарчит, такой тайм из полос. Зан, как ты орден? Ну, мы с вами день сихода, а ими, а ну, что не ери. Орицу стена мата, хорогорми орицу тим. Что не ери. Руни. Томаси. И сев руни. Планк за шеи лебо гадмутана, что не ери я. Хантери, Кайцру Мудраоба, Руни, Аргаурискет, Укан, Шенери. Гилоцот, Пироли Гамарджоба, Пироли Самикула, Чуенс, сезон 6, Ари при сезоне, ну, Олперис Гасахуре Белия, Ситуся, Майцру, Кауицу, Чуенс, Пауталеби, Оритерти, Шенери, там и так хуй бит, Гамарджоба, Таудит, Шендек Зонаху, Хави, Вардиш, да, Шендек Тамашиц, а Вардиш, Джираша Гулия. Та скаутсас ჯერირობით არაფერი არ უპოვია, ოკეი, არა უშოს. Და ხვდებით უკვე დონკასტერს, ამათაც მოიგეს, ჩვენც მოვიგეთ, პირველ ადგილზე ვართ ორივე. ოკეი, და პირველი ამბავია ესეთი, რომ მიგოთ რომ ჩვენ მოვიგეთ დაწერას, რომ დაწერას რომ შანსი გაუშვეს, რომ წარმოიდგინეთ. ფანებმა კარგად შეაფასეს ჩვენი პირველი გამარჯობა, ტრიუმფალურად უწოდეს თან. გონი, თუ სწორად დავინახე, უცებ Когда уходи, думаю, кто шел бы, а раз сорок торгов не, мой сам, зауида, ну да уход, из форма, а мы сами форма аргуа, окей, а раз уж зауида, не орем от чего кое, первое, чего с кем будет срок кое, первое я говорю, что сюб золет, им то раб, а мы там смогли гест, мат первое ли матчи, чуинс, а уйдет, да, все равно, если ты не был уехал. Что гахурдет. Эгар хон, тауцкот. Меоре матчи, меоре там матчи, что не при сезоне, стал нахутаба, раз уйзант. Гуитавен, гуитавен. Там уведет, окей. Да, вот тут все-таки ваши, грамуцеп, аргамугуида. Хейма сейчас ребит, там гуцеп, кобаро, кацилебит, цилиереби, арианта, пироли голи. Шевик дес, там нахет. Ракарга да, там ашес. Ну, все, ну, да, карга. Позиция, да, как бы танес, окей, да, вот. Че не шатео наход? Руни, магна, придабр, хелевши. Лекарес. Кайши давай, хо, скулашорис. Кого там машет. Хо, и медиа скауты, хо, цота активурат и мушаю, с ним таро. Магдин дру арго кихаро. Где ни ханиет зеба спевур цалирос, вичит это велодот. Все равно минух чурдеба. Ва-ва-ва. Сахи, хо, цот цалдеба. Шуэн ирот гау итамашет, Элиоти. Руни. Тарткамада, эрти-терти. Шуэн иери бурти. Шуэн иери. Чуэн на капитанма, Шиагдо. Ракар гамо уйда, нахет гатамашеба. Ну, цру мозрао бит, цули чамо уйдовет, так лобит. Тормит саметовит тогда. Шебагдет, эрти-терти.
Salford City. Gatan, bra. Ist rada gut, aber ich auch nicht. Wie ist er gut? Nach ist rada hart. Sorry dann. Aber das war schon ein Problem. Auch zu lieben. Nach war das war schon. Ich bin auch ein Problem. Und ich bin Rami ist mir gut. Ich bin nach war zu lieben. Ich bin auch ein bisschen. Okay, gut. Wow, ich sehe, wo ist da schon ein bisschen. Armee zu garchen und zu tore. Seid total gleich in der Bian, das ist ein Kos. Nur rot, Quatrotz Lirik und die MS Schöderbit, wie es das Schöchtet bei Olmachi. Aber es ist auch Edit, noch hat Runi. Arkamo wieder Passimagram. Arkamo wieder Peri Seidot. Die ist auch gut aus. Mit okay. Taylor, am Plan gida ni mena, ich mach's kaum ganz mal, aber auch schon, kann auch chitte ha. Roni, kaigde, schönieri, sonna. Ziel mal ichsna, kann auch chnen, aber dann kann so mal ich auch zari. Заводит. Гол! Ха, ара, там же гаре, шенери, ортори. И сети гол гамует, но има икина, рогор вергает, она то. Мега разгарка, придапер, хон гонен на хет. И бара, мега не майго, ихам скарка, арку, я не торо. Kargat chatzwa, oritori rata mashin midis me gobrebob, time is bolo ukwe. Da oritori guak. Oh, ra chatzodeba iko da, sagol mekares, madloba jigari khar, gadorchit. Amo vedit nenela. A warda guin taro, kai shetel ze vart. Zawida, runi. Tsuru mozra oba, tartkma. Arra, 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 arra. Sachagut, so, time is possible, what kai ori momenti konda chuns time asats. Und zahan magari tazaboli machia modi gamovi konan techa. Suleba gamovi kanot, shemovi des. Jerusi, hanteritz. Da, mtsuelitz rat konan da, zin tamashi, ro shemovi konit, kai gamoduga. Egari. Mehr Time. Da gut gar nicht. Haben Sie dort mit dann? Panther ist Schwenieri, ich hatte so der nicht los. Schwenieri Goli. Au Nacht. Zahn Magari. Sind auch Edith, Sankt Tori. Ich hoffe, dass ich gut aus. Das ist Rom. Kurat gebiet das Waschi. Auch Kurat gebiet mit Kinder zusammen oder Staukarget. Zin, zaudit. Hanteri gaikzeva, turam. Vergaikza. Sami. Taylor, isu tau idu aguitan esporti. Nachet. Opa, samuzan mitromide zuziara da beuri ari kondar txinendi. Gai, zaudit. Das muss ich sehen. Pressing ist schon tot. Elioti. Da, Hunter, geh jetzt.
აუ ერთმანეთს ვერ გაუგეს. არ და გახსნას დავაჭირეთო. მოკლედ დამთავრდა მატჩი 3-3, ძალიან დაძაბული მატჩი იყო დამთავრებით ალბათ. 3-3 ქულები გავინაწილეთ, გავიყავით ეხა თვითონ ქულა. არ იყო ცუდი მატჩი. ყოველფილ ვარ ბიჭებით, კარგად გაისარჯნენ. და ხოლმე შეიძლება გითხოთ, რომ სტატისტიკით გვაჯობებს, ასე რომ არ არის მარტივი. შემდეგი მატჩი მესამე მატჩი გვაქვს უკვე. და ვნახოთ აბა. წავიდა იმედია გავიმარჯოთ, იმიტომ რომ უკვე წამოგვეწია მეტოქე, ვისაც პირველ მატჩში მოუგეთ იმანაც გაიმარჯვა, ასე რომ გამარჯობა გჭირდება აუცილებლად. გვიტავენ ხოთა შორის. უკან დაცოს ყურადღება. პირველ შეტევაში გაგვიტანეს. ესეც კაიზელიერი გუნდი ჩანს. აბა წავიდა შეტევა, ნახოთ რა გამოგვივა. ძალიან ცუდი პასი ხეს რა იყო, მაგრამ რუნი მშვენი ორი თამაშა ბოლომდე. ელიოტი, უნდა გაიტანო. ჩვენი ბომბარდირი უკვე. ჩვენი არის გოლი, ერთ-ერთი გავათანაბრეთ. ძალიან მაგარი დაწყება გამოუვიდა სხვაშორის და რუნის ასისტი ხო? ჩვენი ვეტერანის კაპიტნის ჩვენი ერი ასისტი და ელიოტის შემდეგ მორიგი გოლი უკვე მესამე. მოკლედ ეს ჩაწოდებებზე ძალიან პრობლემა გვაქვს დაცვაში, ნახეთ. ისევ პოზიციის დაკარგვა, პოზიცია დავკარგეთ ისევ და 2-1. ისევ ჩაწოდება და 3-1, რა ბურთი აგვიტანა. ეს ნახეთ. ო, სასწაული შეაგდო.
გავიტანეთ? არ იყო თამაშგარი? არა, არ იყო. ეგა, მაგრამ ეს არ გვაყოფილებს არანაირად, სამიტორს ვაგებთ. Comeback უნდა დავდოთ, comeback უნდა დავდოთ. ჯგუფიდან უნდა გავიდეთ, უეჭოლი ფული გჭირდება აუცილებლად, ვინ უნდა მოვიყვანოთ. დაცვაში მაინც ვინმე სერიოზული. Just striker ვნახოთ და მე ხარ რუნის მაგივრად ალბათ უფრო ვინმე სტრაფი დაგჭირდება. Потому მაინც კი ბაი კაი პასებს იძლევა დარტყმაც არა აქვს ცუდი, მაგრამ ძალიან ნელია. Იგიტო დაგჭირდება ვინმე კიდე ახალი ფეხბურთელი. Მოდი გამოვიყვანოთ ვინ იცი. სად არის ჩვენი მეორე ტომასი? აი ტომასი შემოვიდეს. Წავედი ჩატევაზე. ჯარიმა, ეს რა არის? ჯარიმა. ყვითელი ბარათი. სადო დარტყმა? ვის აქვს შედარებით კაი დარტყმა? აი ამ კაცს მოდი ნახოთ აბა სადო. არ იყო ცუდი დარტყმა. ისევ გვიტავინდა ნახოთ იმედია. ისევ ჩააწოდა ნახე. კამეკანო გადაგვარჩინა. მეკარე. აუ, кай ბიჭი ხარ. გადავრჩით. წავედი წინ. ტომას, დასვენებული ხარ, რომ გაიქცე. აუ, ეს რა პასი იყო. საერთოდ აგუჭერა შეტევა და კიდევ ერთხელ გადაგვარჩინე ხა მეკარე. დაიღალნენ ჩვენი ფეხბურთელები ძალიან. არა, თამაშგარი თომასი. ამჯერად კაი პასი. აი ეს თამაშგარის გავს. არიყო, აუ არიყო თამაშგარი და უბრალოდ ვერ დავარტყით ჰანთერით. აა ელიოტ. ეს უნდა გაგეტანა ძმაო. კაი მომენტი იყო არა და ერთ შეხებით უცადე გამეტანა, მაგრამ რა ვიჩქარეთ. წავიდა, წავიდა 94 წუთი. ჯერვის პასი, შვენიერი პასი. შევიდე საჯარიმოში, აა რავინ არისო ბიჭო პასი ვისთვის მიმეცა? აკვე кайა. დავიბრუნოთ ბურთი. დაცვაში კარგად დადგნენ. ბოლო 80 ბოლო 84 იყო და ბოლო წუთებია უკვე თამაშის. უნდა ავიდეთ წინ უფრო. სამი წუთი დაამატა საჯმა და აუ ძალიან ცუდი პასი იყო ხა ეს და მგონი დაუმარცხეთ მეგობრებო, იმიტომ რომ დრო აღარ არის შესატევი. სავარაუდოდ პირველი მარცხი ჩვენს კარიერაში. კი ბატონო, პირველი მარცხი ჩვენს კარიერაში და ნახოთ.
А, გავედი თქვა, როგორც გამოდის. კი ბატონო, გავსულ ვართ. გავედით და ნახევარ ფინალი გვაქვს უკვე სათამაშო. შვენიერი. წაგას მიხედავთ, მაინც გავედით. ხო, მოკლედ ნახოთ რა მოგწერა. ჩვენ მას გავუტმა. არა. მოვიდა. ვიესმენის გაშვებაო. ნახეთ რა ფასებია, ნახეთ უბრალოდ 115000, 97000-იო, მოდი გავუშვათ ჯერ. ესე, უპასუხოთ და აი ამ ჩემპიონ ამ ჩემპიონატზე გამოსვლით რომ გავედით უკვე ჩვენ ახალ ფინალში მოგვცეს 360000. შვენიერი. მოკლედ ეს იყო პირველი სერია, მეგობრებო, იმედია მოგეწონათ. დააკომენტარეთ აუცილებლად, დალაიქეთ ვიდეო და შემდეგი ნაწილიც გამოვა უკვე ძალიან მალე. ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული, აბა, თქვენ შეხვდებით ამ დღეებში.